გამარჯობა მეგობრებო, ახლა დუბლინიდან მივდივარ ქალაქ გალვეიში, ესე მატარებლით ვიმგზავრებ 3 საათი. აუცილებელი ინფორმაცია, მინდა გაითვალისწინოთ თუ გადაწყვეტ დუბლინიდან გალვეიში ჩასვლას, ბილეთს როცა შეიძენთ ონლაინ, წერია რომ დუბლინი კონოლის სადგური. თუმცა სინამდვილეში გალვეიში მიდის დუბლინიდან ჰუსტონის სადგურიდან. 3 საათი დიდი დრო მოუმეჩვენა და ამიტომ წამოვიღე წიგნი. ეს არის ჩემი საყვარელი წიგნი, The Untethered Soul, დაუოკებელი სული. ძალიან მაგარი წიგნი არის მეგობრებო. წიგნიდან ერთმა ფრაზამ ძალიან დამაფიქრა და მინდა ახლა გაგიზიაროთ. თუ გინდა იყო ბედნიერი, უნდა განთავისუფლდე დრამატიზმისგან. თუ აქ ხარ, იყავი ბედნიერი და შეიგრძენი ცხოვრების გამოცდილება, რადგანაც ბოლოს ყველა კვდება და ყველაფერი მაინც თავისით მოხდება და რატომ არ უნდა იყო ბედნიერი. თუ გეცოდინებათ, რომ არანაირი კონტროლი არ გაქვთ სამყაროზე, როგორ შეცვლიდით თქვენს დამოკიდებულებას ცხოვრებასთან? დამიწერეთ თქვენი კომენტარები, ძალიან მაინტერესებს რაც ვფიქრობთ. ასევე მეგობრებო, შევქმენი ახალი არხი YouTube-ზე, Natis Music Room და ძალიან გამიხარდება თუ შემომიერთდებით ახალ არხზე. გალვეიში დავრჩები 3 დღე და იმედი მაქვს, რომ კარგი ამიდები იქნება. ვინც ირლანდიაში ცხოვრობთ, იცით როგორი არაპროგნოზირებადია ირლანდიური ამიდი. ზოგჯერ ისეთი ქარია ხოლმე ირლანდიაში. ქარი არა, ქარიშხალი. სანამ მოკლედ მატარებელში ჩავშდებოდი, დილას ჯერ გაწვიმდა, შემდეგ ძალიან მაგარი მზე იყო, შემდეგ ისევ გაწვიმდა, შემდეგ ქარი ამოვარდა, ასე რომ აი ესეთი არის ირლანდიის ამინდი. ხოლგა ყველა ვარიანტი უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ ეს არის ირლანდია მეგობრებო. ასე რომ არ იცით როდის როგორი ამინდი იქნება. გალვეიში წასვლა გადავწყვეტე, იმიტომ რომ მინდა ვნახო ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი ირლანდიაში, ადგილი რომელიც სანამ ცოცხალი ხარ უნდა ნახო. ეს ადგილი არის Cliffs of Moher. აი სწორედ ასე ქვია, მოჰერის კლდეები ამ ადგილს და ძალიან მინდა მეგობრებო, რომ აი კარგი ამინდი იყოს, ესეთი მზიანი. ჩამოვედი მეგობრებო გალვეიში 3 საათის მერე კარგად დავიხალე. ახლა მივდივარ სასტუმროში, მინდა განახოთ ეგ სასტუმრო. არ წვიმდა და ახლა ამ წუთას გაწვიმდა, ასე რომ აი ასეთი არის ირლანდიური ამინდი. ახლა მივდივარ ავტობუსით სასტუმროში, სადღაც 20 წუთის გზა არის და გამოვყენე ლიპკარდი, ესეთი ბარათი არის ირლანდიაში ავტობუსისთვის, მატარებლისთვის ასევე იყენებენ. და როდესაც ესე ავტობუსი მიდის დანიშნულების ადგილზე, ყოველთვის ამბობ, შემდეგი გაჩერება რომელი არის. როგორ გამოიყურება 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო გალვეიში. ესე გამოიყურება ჩემი ოთახი. არის საჩუქარი, ჩიპსი დამახვედრეს, ესეთი border shortbread rings. ძალიან მიყვარს სარკეები, ყველგან სარკეები. აი კიდევ ერთი დიდი სარკე. ახლა კი ვნახოთ სააბაზანო. შხაპის მისაღები. მაგარია ძალიან. პირსახოცები ადგილზეა. კიდევ რა გვაქვს აქ? Hand wash ხელის დასაბანი და body lotion, ტანის ლოსიონი, აბაზანის მარილი, ლავანდათი, ტელევიზორი,
და ეს სპა RTG ხოთო. აი ეს რეზერვაცია გავაკეთე ასევე. 5 საათზე უნდა წავიდე სპაში და ასევე განახებთ როგორ გამოიყურება 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო გალვეიში და როგორი არის მათი სპა. ასე გამოიყურება თერმული აუზი 5 ვარსკვლავიან სასტუმროში. დაბალი განათება სიმყუდროვეს მიქმნის და ვისვენებ დაღლილი დღის შემდეგ. ეს არის დასასვენებელი ოთახი. არ ვნანობ რომ დავჯავშნე სპა, თუმცა არ მომეწონა ის ფაქტი რომ დრო შეზღუდულია და აქ ყოფნა მხოლოდ 1 საათით არის ნებადართული. რას ვიზამ, სასტუმროს წესებს ვერ შევცვლი. გახსოვთ მატარებელში რომ წავიკითხე, თუ იცოდე რომ სამყაროზე კონტროლი არ გაქვს, როგორ შეცვლედი შენს დამოკიდებულებას ცხოვრებასთან. ამიტომ ვიცი რომ არანაირი კონტროლი არ მაქვს აქაურ წესებზე, შემიძლია 2 გვერდი წავიკითხო ისევ და დარჩენილი დრო წიგნის კითხვაში გამოვიყენო და არ ვიფიქრო იმაზე, რასაც ვერ შევცვლი. ამ სასტუმროში განსაკუთრებით მომეწონა რესტორანი. ძალიან გემრიელ კერძებს ამზადებენ. მე კრევეტები შევკვეთე, შემწვარი მოცარელა და რა თქმა უნდა პური. ასეთი ცხელი ახალგამომცხარი ფუნთუშე მომართვეს. უგემრიელესი იყო. მომსახურებაც მაღალ დონეზეა და შესაბამისად ფასებიც მაღალია. აქ ერთი ღამით ნომერი ღირს 230 евро. ამ თანხაში არც კვება შედის და არც სპა მომსახურება. ინტერიერი, სპა და კერძები მართლაც კარგია, მაგრამ ჩემი აზრით 230 евро ძვირია. თქვენ რას ფიქრობთ? ღირდა ეს თანხა ასეთ გამოცდილებად? დამიწერეთ კომენტარებში. ასე დასრულდა ჩემი დღე გალვეიში. საკმაოდ გრძელი დღე იყო, მაგრამ პროდუქტიული. ახლა კი დროა დავისვენო და გავემზადო, რადგან დილით ადრე ტურზე მივდივარ მოჰერის კლდეების სანახავად. დილამშვიდობისა მეგობრებო, მოვედი ახლა ავტობუსის გაჩერებასთან და გაწვიმდა და ველოდები ტურს. ნახოთ როგორი ადგილი არის ეს მოჰერის კლდეები. უკვე მოვიდა ჩემი ავტობუსი მეგობრებო და დავჯექი ახლა ავტობუსში. წვიმს და იმედი მაქვს გადაიღებს წვიმას სანამ მივალ. მოჰერის კლდეები გალვეიდან ავტობუსით 2 საათის გზაზეა. მგზავრობისას გიდმა მოგვიყვა ირლანდიის გაქრისტიანებაზე. ირლანდიაში ქრისტიანობა შემოიტანა წმინდა პატრიკმა. ამ თემაზე ცალკე ლოგი ჩავწერე. ამ ვიდეოს დასრულებისთანავე შეგიძლიათ უყუროთ წმინდა პატრიკის დღე დუბლინში. ასევე გზაში რამდენიმე საინტერესო ადგილას გავჩერდით. პირველი გაჩერება არის დუნგუერეს ციხესიმაგრე. ეს ციხესიმაგრე აშენდა მე-16 საუკუნეში. დუნგუარე ირლანდიური სიტყვაა. დუნ ნიშნავს ციხესიმაგრეს, ხოლო გუარე არის მეფის სახელი და ამიტომაც გვია ამ ციხესიმაგრეს დუნგუარე. ციხესიმაგრე დაკეტილი იყო და მხოლოდ გარედან შევძელით დათვალიერება. შემდეგი გაჩერება არის უძველესი სამარხი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს სამარხი ეგვიპტურ პირამიდებზე ძველია. ჩემი აზრით ეს ადგილი ნამდვილად დამბეჭდავია. ამასობაში ლანჩის დრო მოვიდა და გიდმა გვირჩია ერთი მყუდრო პაბი. მე შევუკვეთე შემწვარი თევზი და კარტოფილი. ეს კერძი ძალიან პოპულარულია ირლანდიაში. ეს კი არის გინესი, ყველაზე ცნობილი ლუდი ირლანდიაში. თუ დაინტერესდებით როგორ მზადება ირლანდიური ცნობილი ლუდი, შეგიძლიათ უყუროთ ჩემს არხზე გინესის საწყობი დუბლინში. ლანჩის შემდეგ კი მივდივართ დღევანდელი ტურის მთავარი ადგილის სანახავად. მეგობრებო, ეს არის ადგილი, რომელიც სანამ ცოცხალი ხარ უნდა ნახოთ. მოჰერის კლდეები ძალიან ლამაზი ადგილია. სამწუხაროდ დრონს ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ქარია, მაგრამ შევძლებ რამენერად გადავიღო რამოდენიმე კადრი. ძალიან დიდი ხნის წინ ამ ადგილას, სადაც ახლა ეს უზარმაზარი კლდეებია, იდგა პატარა ციხესიმაგრე, რომელსაც ერქვა მოჰერ. ეს ციხესიმაგრე იყო აშენებული კლდის თავზე, ზღვასთან ახლოს და ამიტომაც ხალხმა ციხესიმაგრის გამო მოჰერის კლდეები უწოდა. გქონია ოდესმე განცდა, თითქოს სამყაროს კიდეზე დგახარ. ასეთი შეგრძნება გეუფლება, როცა მოჰერის კლდეებზე დგახარ და გადაჰყურებ ატლანტის ოკეანეს 214 მეტრის სიმაღლიდან. ბევრი ცნობილი ფილმია გადაღებული, მათ შორის სამეფო კარის თამაშები და როცა თავად გახარ ამ ადგილას, ხვდები ეს სცენა რაღაც განსაკუთრებულია, მრავალფეროვანი და დრამატული. თუმცა აქაური ბუნება ყოველთვის არ არის მშვიდი. თუ კი ნისლიან ამინდში მოხვდებით, შესაძლოა ვერაფერი ნახოთ. მე გამიმართლა, რომ ნისლი არ არის, ხან წვიმს და ხან ქარია, მაგრამ მიხარია, რომ ამ ხედებს ნისლი არ ეფარება და გიზიარებთ ამ სილამაზეს. ასევე აქ ვნახეთ ცხვრები, მშვიდად ძოვდნენ ბალახს. და ისი არიან განებივრებულები ასეთი ლამაზი ხედის ყურებით ყოველდღე, ალბათ უკვირთ ჩვენ ტურისტები რატომ ვიღებთ ამდენ ფოტოებს. ეს ხომ მათთვის ჩვეულებრივი დღე და ჩვეულებრივი ადგილია.
სამწუხარო ფაქტია, რომ აქ ყოველწლიურად ადამიანები იღუპებიან იმის გამო, რომ ფოტოებს იღებენ. ასე რომ თუ მოხვდებით ამ ადგილას, Cliff of Moher's-ზე, არ დაგავიწყდეთ, რომ ფრთხილად იყავით, ფოტოს გამო ნუ გასწირავთ თავს, რადგანაც ყველაზე სამახსოვრო ის არის, რაც თქვენ სახლში მიყვებათ და არა ფოტოსურათი. საფეხმავლო ბილიკი დაკეტილია უსაფრთხოების გამო, თუმცა ზოგი ტურისტი მაინც იპარება ხედის სანახავად. მე ამ ხედით დავკმაყოფილდი და მოჰერის კლდეებზე ყურება სწორედ აქ დავასრულე. ეს მართლაც სასიამოვნო დღის ტური იყო. ვფიქრობ, მოჰერის კლდეების ნახვა ნამდვილად ღირს. ასე დასრულდა ჩემი დღევანდელი დღე, ახლა კი მივდივარ გალვეიში და ხვალისთვის გეგმავ ქალაქის დათვალიერებას. დარჩით ჩემთან და ერთად გავიცნოთ ქალაქი გალვეი. გალვეი არის პატარა ქალაქი ირლანდიის დასავლეთ სანაპიროზე. დააარსეს ანგლო-ნორმანებმა დაახლოებით მე-13 საუკუნეში და ითვლება შუა საუკუნეების ქალაქად. გალვეის ხშირად ირლანდიის გულს უწოდებენ და აქ მოხვედრისთანავე იგრძნობთ იმ ენერგიას, რომელსაც ეს ქალაქი ასხივებს. აქ შუა საუკუნის ქუჩებში ხშირად გაიგონებთ ირლანდიურ ტრადიციულ მუსიკას. გალვეიში ერთ-ერთი ტურისტული ადგილი არის ესპანური თაღი და საინტერესო ისტორია აქვს ამ ესპანურ თაღს. ძველ დროს გალვეიში ბევრი ესპანური გემი შემოდიოდა და შემოჰქონდა ტკბილეულობა, ღვინო და სხვადასხვა პროდუქტები. ქალაქის კედელთან იყო პატარა თაღი, სადაც ესპანეთის გემები ხშირად იკავებდნენ ამ ადგილს და ამიტომაც ადგილობრივებმა ესპანური თაღი უწოდეს. გალვეი ასევე ცნობილია კლადას ბეჭედით. ჩვენ ახლა ვესტუმრებით მუზეუმს და ერთად გავიგებთ, თუ რატომ არის ეს ბეჭედი ასეთი ცნობილი. ლეგენდის თანახმად კლადას ბეჭდის დიზაინი შექმნა მეთევზე რიჩარდ ჯოისმა. ის გალვეის მახლობლად სოფელ კლადაში ცხოვრობდა. ერთ დღეს იგი ტყვე დააიყვანეს და ტყვეობაში ოქრომჭედლობა ისწავლა. როცა რიჩარდმა ტყვეობიდან თავი დააღწია, პირველი კლადას ბეჭედი დაამზადა და საყვარელ ადამიანს აჩუქა. მას შემდეგ კლადას ბეჭედი ირლანდიაში ძალიან პოპულარული გახდა და დღესაც სიყვარულის მეგობრობის და ერთგულების სიმბოლოდ ითვლება. ბეჭედზე გამოსახული გული სიყვარულს აღნიშნავს, ხელები მეგობრობას, ხოლო გვირგვინი ერთგულებას. ამბობენ, რომ ბეჭდის ტარებასაც თავისი მნიშვნელობა აქვს. თუ მას მარჯვენა ხელზე ატარებს და გული გარეთაა, ნიშნავს, რომ თავისუფალი ხართ, ხოლო თუ ბეჭედს გულით შიგნით ატარებს, ნიშნავს დანიშნული ხართ ან დაქორწინებული. ასევე მინდა ვესტუმრო, გალვეიში არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პაბი, King's Head. ასე ქვია ამ პაბს. ქართულად იქნება მეფის თავი. მოდი ვესტუმროთ ამ ადგილს და გავიგოთ, თუ რატომ არის ასეთი ცნობილი გალვეიში King's Head, მეფის თავი. წავედით. ეს პაბი 800 წლის არის და გალვეის ერთ-ერთი ყველაზე ძველი შენობაა. შუა საუკუნეების 400 წლის ფანჯარა უამრავ ისტორიას გვიყვება წარსულზე. 1649 წელს ბრიტანეთის მეფე ჩარლზ პირველი დამნაშავეცნეს, იმის გამო, რომ ხალხს უზღუდავდა თავისუფლებას. ლეგენდის თანახმად პაბის სახელი მეფის თავი უკავშირდება ბრიტანეთის მეფის ჩარლზ პირველის სიკვდილით დასჯას, ვინც მეფეს თავს მოჰკვეთდა, შეეძლო აერჩია ნებისმიერი სახლი საცხოვრებლად. 1649 წელს ყოფილმა ჯარისკაცმა მეფეს თავი მოჰკვეთა და აქ დასახლდა. მას შემდეგ ჯარისკაცი აქ ცხოვრობდა. მოგვიანებით ეს სახლი ირლანდიელმა ოჯახმა იყიდა და გახსნა პაბი. მას შემდეგ ეს პაბი ძალიან ტურისტული ადგილია. გარდა იმისა, რომ ეს ადგილი ისტორიულია, ასევე აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ ირლანდიური კერძები. მე დავაგემოვნე გალვეიში ძალიან პოპულარული კერძი ჩაოდა. ეს არის კრემოვანი სუპი, რომელიც მზადდება ზღვის პროდუქტებით და ბოსტნეულით. გულწრფელად გითხრათ, ჩემთვის განსაკუთრებული არ იყო. მართალია ჩაოდა დიდად არ მომეწონა, მაგრამ ლათინური კვარტალით ნამდვილად მოვიხიბლე. ფერადი სახლები და ვიწრო ქუჩები. ალბათ ეს არის ლათინური კვარტალის ხიბლი. ლათინური ამ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ აქ ლათინურად საუბრობენ. არამედ სიტყვა ლათინური ასოცირდება ხელოვნებასთან და მუსიკასთან. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. თუ ისიამოვნეთ ბლოგით, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. მე კი დროებით დაგემშვიდობებით შემდეგ ბლოგამდე. აბა კარგად. Jump on